Varebelta Sakartolos, Kselis, Iskhlis, Amartulis, Kodekshi, Narkodana, Sholtan, Dakavshirebul, Zireul, Tsvilibebs, Itkhoven. Aghnishnuli Motkhovnit, Tbilisi, Mdebare, Parlamentis, Shenobastan, Saprotesto Aktsia, Gaimarta, Rogorc Aktsiis, Monatsilebi, Atskhadeben, Sakartolos, Parlamentshi, Kanikhileba, Sakanomdeblo, Iniciativa, Romelits, Narkotikis, Momkhvarebeltatvis, Datsesebuli, Sasjelis, Shemsubukebas, Itvalisinebs, Aktsiis, Monatsilebi, Miichneve, Rom Aghnishnuli, Tsvilileba, Fasaduria, Da Sajiroa, Narko, Momkhvarebelta, Tvis, Siskhlis, მართლებრივი პასუხის მგებლობის მოხსნა. Narkodanashaulis problema kartveli martsojlobis ert-ert aktualur sakits tsarmoadgens am sakitis maregulrebeli sakamdeblo charchovebi araertkhel gamkhdara adgilobrivi da saertashoriso uklebadamtsvelobis kritikis sagani shesabamisat printsipuli mnishneloba aks rom es sakitghi gadatsdes sigrmiseulat sistemurat da ara ise fragmentulat rogorts nu dghevandeli kamaproektit aris shemotavazebuli protestobt imas rom chven kveqanashi tslebis ganmavobashi mdinareobs represiuli da adamins dazhia მიმართული ნარკოპოლიტიკა და აღნიშნული კანონმდებლობით ჩვენს რომელიც ნუ პირობითად ჩვენ ხელისუფლების აზრით მოიცავს ლიბერალიზაციას ვაპროტესტებთ იმას რომ ეს კანონმდებლობა და ეს ინიციატივა არ მოიცავს არც ერთ შემთხვევაში ლიბერალიზაციას და ნარკოტიკის მოხმარების ლიბერალიზაცია შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ გაუქმდება ყველანაირი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა ნარკოტიკის მოხმარებლებისათვის